საღამო მშვიდობისა ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 2439 რაჟს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 153,127 ლარს და გარდა ამისა ასევე მატულობს მეორე საფუძვე კატეგორიის თანხაც, რომელმაც 22,000 ლარს გადააჭარბა და ახლა კი დროა მე ავამუშავო ჩვენი ლოტოტრონი 2439. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, განსაკუთრებით მათ, ვინც ბილეთიც ხელში გვიყურებს და ელოდება თავის იღბლიან კომბინაციას. ზუსტად ვიცი, რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს გაახარებს და გააბედნიერებს ჩვენი ლოტოტრონი და სანამ ჩამოორდება პირველი ბურთი, ყველას მინდა გისურვოთ წარმატება და ძალიან ბევრი მოგება და კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს. მაშ ასე პირველი ბურთი გამოჩნდა, მოემართება ჩვენსკენ და ეს არის 11. ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია. იმედი მოქვს ეს რიცხვი არის შემოხაზული თქვენს ბილეთში. ნახოთ რა იქნება შემდეგი, გამოჩნდება თუ არა დღეს ოქროს ბურთი. და მეორე ბურთიც გზაშია. ეს არის 20. 11 და 20, ორი ბურთი უკვე გამოავლინა ჩვენმა ლოტოტრონმა. აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ ორი რიცხვის დამტკოვის შემთხვევაში თქვენ ხდებით მეხუთე საპრიზო კატეგორიის მოგებული. ამასობაში მესამე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 26. 11, 20 და 26. მეოთხე ბურთის ჯერია, ვნახოთ რა იქნება შემდეგი. ვხედავ მეოთხე ბურთსაც და ეს არის 15. გადავიმეორებ. 11, 20, 26 და 15. დაველოდოთ მეხუთე ბურთსაც. და ბოლო და გადამწყვეტი რიცხვი არის ჩვენი სიმბოლური და იღბლიანი რიცხვი 35. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადამოწმეთ. დავიწყოთ დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 11, შემდეგ 20, 26, 15 და 35. ესეთი საინტერესო კომბინაცია გვაქვს დღეს და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე, კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ საქართველოს ეროვნული ლოტარეია ათამაშებს ორ ჯეკპოტს. ერთი ჯეკპოტი თამაშდება, რა თქმა უნდა, ჩვენთან 5.35 ოქროს ბურთში და ჯეკპოტის თანხა შეადგენს 153,127 ლარს და გარდა ამისა, მეორე ჯეკპოტი თამაშდება ტირაჟიანი ლოტო 642-ში, სადაც თამაშდება 2 მილიონ ლარზე მეტი, ასე რომ იჩქარეთ, ეწვიეთ ჩვენ საიტს loto.ge, ან მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინეთ ჩვენი ბილეთები და გახდით ჩვენი მრავალრიცხოვანი გუნდის წევრი და ახლა კი ჩვენ შედეგების დროა. შედეგებიც ეკრანზეა მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 566, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია და მესამე საპრიზო კატეგორიაში გვყავს ერთი მოგებული და მოგება ბილეთზე არის 551 ლარი. ბოლოს ჩვენს მოგებულებს ძალიან მიხარია, რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით. ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის, ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.